ყველას, მოკლედ, ვიცი რომ ჩემგან ელოდებით ახალ ამბებს, მინდა გითხრათ რომ ჩვენთან სიმშვიდეა, არაფერი არ ხდება, ყველაფერი კარგად არის, გარდა იმისა რომ ბანკში უბრალოდ არ შეგვიძლია 500 რუბლზე მეტის გამოტანა და ნუ პრინციპში 500 რუბლი ფაქტიურად 250 დოლარია და ანუ დღეში 250 დოლარი ნუ ნორმალურია, როდესაც შეგვიძლია ბანკიდან ესეთი თანხის გატანა. უბრალოდ ბანკომატებში თანხას არ დებენ, ბანკომატებიდან თანხას ვერ მოხსნით, ვერც 10 რუბლს და ვერც 500 რუბლს, ანუ საერთოდ ვერ მოხსნით. და კიდევ მეგობრებო, სასწაულო და ის საშინლად გაძვირდა პროდუქტები. აი, გუშინ მე რო შევედი მაღაზიაში და მეგონა რომ ეთყობა რაღაცა ისეთ ბრენდს შევხედე, რომელიც ძალიან ძვირი ღირდა თქო, მაგრამ ნუ რას უკაცრავად. მე საღამოს უკვე სახლში როდესაც მოვიდა ივანი და დავიწყე პროდუქტების შეკვეთა, იქაც გაძვირებული იყო ეს ციციბურა, მაგალითად რომელსაც ხო გეუბნებოდით, რომ იყიდულობდი დაახლოებით 2 რუბლამდე და ეხლა ღირს 450 და 5 რუბლამდეც კი ადის და კიდევ და უფრო და უფრო ანუ ძვირიანებიც იყო, რაც უფრო ცოტა ისეთ ბრენდს შეხედა, უფრო ძვირი ღირს და თან კიდე ყველაზე ცუდი ის არის, რომ არჩევანი არ არის, იმიტომ რომ ინტერნეტ მაღაზიაში ფაქტურად აღარაფერი აღარ არის დარჩენილი, ხალხს პანიკა აქვს, მაღაზიებში რიგებია, გატანილი აქვს აი ყველაფერი, როგორც აი მახსოვს კოვიდი, როდესაც დაიწყო და მაშინ პანიკაში რო ვიყავით ყველანი და გავრბოდით და უაზროდ ენ რაოდენობით ტუალეტის ქაღალს რო ყიდულობდით, ეს რა სისულელე იყო უბრალოდ. ო, ეს ტელეფონი სადავდო ისე რომ თან თქვენთან ვიჭუკჭუკო და მოიცადეთ მეგობრებო, ესე ესე დავაყენებ, რომ მეც ესე თავისუფლად ვილაპარაკო. მოკლედ, იმას გეუბნებოდით, რომ მაღაზიებში არის რიგები, გუშინ დავაპირე პროდუქტების გამოწერა, მაგრამ არ იყო არჩევანი, ანუ ძალიან ცოტა რამ იყო და მაგიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს არის პარასკევი, საღამოს ივანი რომ მოვა სამსახურიდან, წავალთ რომელიმე დიდ სავაჭრო ცენტრში, სადაც იქნება დიდი ესეთი ჰიპერმარკეტი თუ მოკლედ რაც არის, და ვიყიდით პროდუქტებს და წამოვიღებთ სახლში ტაქსით, სავარაუდოდ. აი, ეს პატარ-პატარა მაღაზიებში, უბნის მაღაზიებში არის რიგები, ესე ჩემ გარო გაიხედებით, იქით მხარეს არის რიგები მაღაზიაში. ხო, და არ ვიცი, ხალხი პანიკაშია, ნუ იმიტომ რომ არაფრისგან არ ხარ დაზღვაული, განსაკუთრებით აქ არ იცი ვის რა მოულის თავში და რა როგორ და რანაირად იქნება და ამიტომ ხალხი პანიკაშია, თავს იზღვევენ, იმარაგებენ პროდუქტებს და ნუ რა თქმა უნდა, მეც ანალოგიურად ვაპირებ რომ გავაკეთო გუშინ მინდოდა, მეთქი ჯერ მეთქი ცოტას იქიდან წამოვიღებ ბარე მაღაზიაში ვარ თქო, მაგრამ იქიდან ნუ იქ ძალიან ძვირი იყო. ვიფიქრე რომ იაფად უფრო შევუკვეთავ თქო, მაგრამ სადაც უკვეთავ, იქაც ძვირია. ანუ გაძვირდა ყველაფერი, აი ერთ ღამეში გაძვირდა სასწაულად ყველაფერი, მაგრამ ნუ მაგას ვინ ჩივის. თავი არის რომ იყოს სახლში საჭმელი და ნუ დღეს საღამოს ეხლა ივანი მოვა, ჯერ არ მილაპარაკია, იმიტომ რომ სამსახურიდან გასული არის რაღაცა საქმეზე და ჯერ ისე არ მithkoms, მაგრამ რომ მოვა, ვეთყვი რომ ალექსანდრა დაუტოვოთ დედამის და ჩვენ გავიდეთ პროდუქტებზე. მოკლედ, ესეთი ამბები, მეგობრებო. სახლში ვარ, არაფერს არ ვაკეთებ, არსად ზედმეტად არ გავდივარ, შორს არ გავდივარ, რომ მეთქი ღმერთმა ნუქნას, ღმერთო, ნუ მაინც ხო გეუბნებით, არაფრისგან არ ხარ დაზღვეული. ჩვენთან საერთოდ არაფერი არ ხდება. არც გითხრა, მეც თვითონ დაბნეული ვარ, რაღაცნაირად შეშინებული ვარ, არსად არ გავდივარ ზედმეტად, შორს არსად არ მიდივარ ბახისგან, განსაკუთრებით ვით სულ მოსფიქრო პრომ ღმერთო ყველაფერი კარგად იქნებოდეს, პატარა ხმაც კი რაღაცა ცოტა ისე ხმამაღლა თუ გაივლის, всё გარბი ვარ ეგეთი რომ ღმერთო ბეტერები ხომ არ არიან და ანუ ძალიან დაპანიკებული ხარ, იმიტომ რომ იცი და გამოვლილი გაქვს ადამიანს ეს ყველაფერი. გუშინაც ჩემმა დედამთილმა რაღაცა ასე ძალიან ისე ძლიერად აივანზე დაუკეტია ის რა ქვია ფანჯარა და всё წამოხტივას რა ხმა ავეუბნებ ივანს და დამშვიდდი დამშვიდდი, ანუ მე როგორ ვიყავიცით უკვე რო გეძინება და აი ძილში რომ მიდიხარ და ბახტა ვიღაცა რომ ესე ხმით კეტავს და მე მეგონა რომ всё სადღაც რაღაც აფეთქ და всё დავიღუპებ და აი ესე ხტები თურმე და იმას რა ხდება ავეუბნები და ივანმა დედაჩემმა ფანჯრა დაკეტა, ნუ გეშინია დაწექი დაიცინა და ნუ დაპანიკებული ხარ რა თქმა უნდა ადამიანი, როდესაც ნანახი გაქვს და გამოვლილი გაქვს ეს ყველაფერი და ამიტომ საერთოდ სახლს და ბახს არ შორდები, ბახს განსაკუთრებით. დღეს ულიაში უნდა წამოვიყვანო ჩვენთან სახლში, იმიტომ რომ მისი мама რუსეთშია წასული, ანუ ბელარუსიდან რუსეთში არის მძღოლად მუშაობს და
მოუწევდა დღეს ულიაშას, დედას ულიაშას 4 საათით სამსახურში წაყვანა და ჩვენი მეზობელი აქ მეცხრეზე ცხოვრობენ და მეთქი ვიკათქო ულიაშას მე წავიყვანთქო 4 საათი ისე გავასცენ ითამაშებ საერთოდ ვერც შეამჩნევეთქო და მერე მოხოლ და წაიყვანთქო იმიტომ რომ იქ საცდოს მოუწევდა სადღაცას დომა შიგნით ნუ სიცივი არ არის ჩვენთან არც ერთ სამსახურში არ შეგცივდებათ ანუ ყველგან გათბობა და ყველგან ყველაფერი არის და ვიკამშობს ღვინის მაღაზიაში და მოუწევდა სადმე ის კლაჩი ჯდომა და მულტფილმების ყურება 4 საათი ტელეფონში წარმოგიქენიათ და მეთქი წამოვიდეს ჩვენთან და ალექსანდრესაც გაუხარდება ითამაშებენ თქო და მოკლედ ულიაშასაც წამოვიყვან ჩვენთან მართალია მე არ გამომატანე მიუხედავად იმისა რომ ყველა მიცნობს და ყველაფერი მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ გაატანენ ბავშვს ხვას ამიტომ ვიკაუნდა მოვიდეს სამსახურიდან გამოიყვანოს ულიაშა და გადმომცეს მე ხოდა ნახოთ შეიძლება ირა და პალინაც რო იქნებიან გარეთ ანუ ჩვენ ხო ერთად გამოყოს ხოლმე ბავშვები და ვეტყვი და იქნება ჩვენთან წამოვიდნენ გვაქვს გემრიელი ტორტი და თუ წამოვიდნენ ჩვენთან კარგი იქნებოდა პალინა ულიაში და ალექსანდრა ითამაშებდნენ ერთად მე და ირა დავლებდით ხავას მაგრამ ახლა ისე მინდა ყავა გავიკეთო იმიტომ რომ დილიდან საერთოდ არც არაფერი არ მიჭამია არც არაფერი არ დამილებია აი ეს ახლა 4 საათი დაიწყო და მე კიდე დღეს მთელი დღეა აი ესე ახალ ამბებს ვუყურებ მინდა ახლა წავიდე მოვიდუღო ქართული თურქული ყავა რომელიც ძალიან ცოტა ხადამჭა ჩერი და ტორტი უნდა მოვიჭრო და შევჭამო რატომაც არა სხვათა შორის ძალიან გემრიელი ტორტი გამოდგა. აი ეს გუში რაც ვიყიდეთ, ძალიან გემრიელი. და ეხა მოვიჭრი და ყავასთან ერთად მივირთმევთ. ძებ მეგობრებო, აქ გავამზადე ავტომანქანის აი ესეთი სავარძელი, ალექსანდრუშკასი. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ყავდა მანქანა, ალექსანდრას ჰქონდა ესეთი სავარძელი, სხვათა შორის ძალიან კომფორტული, ძალიან მოსახერხებელი for baby. ძალიან კარგი იყო, მაგრამ მანქანა გავყიდეთ, სავარძელი დაგრჩა, მე მგონი წელიწადზე მეტია უბრალოდ დევს იმტვერება და ერთხელ უკვე გავრეცხე და აი ეს ესეთ მდგომარეობაშია ეხლა. მინდა დღეს გადავუღო ფოტოები და ავტვირთო კუფარზე იქნება გამოჩდეს მსურველი, ვინც შეიძენს და მე რო უკვე როდესაც გავყიდით, ან ну ჯერ მანქანა არ ყო სავარძელი არ გჭირდებოდა იმ თანხას რამეში გამოიყენებს ალექსანდრა აუცილებლად ძალიან ლამაზი არის აი ფერიც რაღაცნაირი ისეთი არის კარგი ახლა უკვე ალექსანდრას ხვანაირი სჭირდება იმიტომ რომ ეს არის პატარა მისთვის და შედარებით უფრო დიდი სჭირდება აღარ ვიცი უკვე მეგობრებო რა მოგიყვეთ რა გითხრათ მე ესე უაზროთ ვარ სახლში მარტო დავალაგე ყველაფერი ახლა ესენი დავაუთავე და უნდა ჩავალაგო ყველაფერი თავის ადგილას აქეთაც დავალაგეთ ყველაფერი და მე ცოტათ შუკი გავთიშოთ და მინდა ახლა ჩემთვის მოვიმზადო ქოში კოფი მომდა მე ჩვენი ყვავილები როგორი ლამაზია რო ყვავილები მეგობრებო რომელიც გუშინ ჩემს დედამთილს მივერთვით ისე გაუხარდა ისე მოეწონა ესეთი მხიარული ფერები ჩემს დედამთილს ზოგადად აი ესეთი ფერები უყარს ყველაზე მეტად აი ესეთი ძალიან ბევრი რამე აქვს ძივები პიჯაკები ჩანთა აი ესეთი ფერი აქვს და ძალიან მოსწონს და გამიხარდა გუშინ ესეთი ფერი რო ვნახე მე კი ჩავამატებ აი ამ ფერადებში და ესეთი გამოვეთქო ლამაზი და მხიარული კუში კიდევ მიერთვის სამსახურში აი ესეთები არ ვიცი ამ ყოველებს რა ქვია რაღაცა მითხრა მაგრამ დამავიწყდა ხო და ესე საყვარლად ვზივერთ ყვავილებში გარეთ რა ხდება გარეთ არაფერი არ ხდება გარეთ კი აი ესეთი საშნელი ამინდია მოღრუბლული ნაცრისფერი მოკლედ საშინელება. ეხლა ყავას მომიტუღებ და კიდევ ერთ რაღაცაზე უნდა გავჭოროთ თქვენთან ერთად, ხო იცით? მე ხო გეუნებოდი წინაზე, რა. ჩემს არხს ახელი უნდა გადავარქვა ჭორიკანა ნანუტას არხი უნდა დავარქვა, თქო და მოკლედ ეხლა მოვედი, მოკლედ გავიმზადე ჩემთვის ყავა, მოვიჭერი და ტორტი ესეთი, მე ძალიან გემრიელი გამოვიდა. სხვათა შორის ძალიან კარგი კარგი ვქენი რომ ამაზე შევაჩერე არჩევანი, ესე გავალამაზე ფოტო გადავუღე. ესე გავალამაზე, ეგეთ გადმოვდებ, ესე გადმოვდებ ლამაზი იქნება. აი ესე. ხო და მოკლედ ახლა მინდა რომ დავლიო ყავა. შევჭამო ტორტი და ვიჭრაო ცოტა თქვენთან ერთად. როდესაც დავდო ჩემი ეს ბოლო ვიდეო, დაიწერა კომენტარები, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის და ერთი გოგონა მიწერს, რომ ну თავის საცრს აფიქსირებს მე მესმის
ყველაფერი მესმის. გოგონა მიწერს კომენტარს, რომ ამ შვიდობას გისურვებთო, მაგრამ სამარცხვინო ქვეყანაში ცხოვრობო. მე არ ვთვლი, რომ სამარცხვინო ქვეყანაში ვცხოვრობ. მე პირიქით ვთვლი, რომ ბელარუსი არის ძალიან კარგი ქვეყანა, სადაც მე ძალიან უსაფრთხოდ გრძნობ თავს, ძალიან კარგად კლიმატს თუ არ ჩავთვლით, მე ძალიან ნორმალურად გრძნობ აქ თავს, ძალიან კარგ ადამიანებთან ვცხოვრობ. ბელარუსები არიან ძალიან კეთილები, შრომის მოყვარეები, ასეთი კანონმორჩილი ერი, ძალიან კარგები არიან და მე მათ ძალიან დიდ პატივს ვცემ. ასევე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე არ ვცხოვრობ სამარცხვინო ქვეყანაში, პირიქით მე ვცხოვრობ ძალიან მაგარ ქვეყანაში. მაგრამ ძალიან გთხოვ, მინდა რომ სწორად გამიგოთ, რას ვამბობ. როგორც ქვეყანა ბელარუსი არის ძალიან კარგი. თუ პრეზიდენტზე გვაქვს საუბარი, ეს სხვა თემა არის და არ მინდა რომ ერთ ადამიანს მიაწერონ ეს ყველა. ეგრე მაშინ რო ვიმსჯელოთ, რა გამოვიდა დღეს ჩვენი ქვეყანა? ცუდი ქვეყანა გვაქვს იმის გამო, რომ ღარიბაშვილი გამოვიდა და რაღაცა სისულელე დააბრეხვა. ესე იგი რა გამოდის, ხო? იგივე, ანუ გამოდის, რომ ჩვენ ცუდი ქვეყანა ვართ, ქართველები, საქართველო. მე ასე არ ვფიქრობ. საქართველო ძალიან კარგი ქვეყანაა, უბრალოდ სამწუხაროდ არც აქ და არც იქ სამართლიანად არ ხდება ეს არჩევნები და ჩვენ ხალხი სამართლიანად ვერ ვირჩევთ. ვინ ყავდეს სათავეში? მივიწვართ მაღაზიაში, უნდა ვიყიდოთ პროდუქტები, თუმცა ნაწილი უკვე ვიყიდეთ და დღეს კიდევ ველოდებით სტუმრებს, გვჭირდება რაღაცა დღევანდელი დღისთვის და პლუს ამას კიდევ სახლისთვის გვჭირდება პროდუქტები და თან მაინტერესებს რა სიტუაცია არის მაღაზიებში, იმიტომ რომ გუშინ ვიყავით ჩასურები ჩვენს ქოვით არის პატარა მაღაზია და იქ ყველაფერი იყო, თან ძალიან ბევრი იყო და დღეს ახლა მივიდივართ ცოტა უფრო დიდ მაღაზიაში, სადაც ნახოთ ერთი რა ხდება და მართლა არის თუ არა ეს პანიკა ჩვენთან, მაგრამ დღეს საერთოდ ძალიან სიმშვიდეა, არანაირად ძებლობა აღარ იქნება. გუშინ მაგალითად სიტყვაზე ვეძახი, თუ ხალხი დადიოდა და მანქანები ძალიან ცოტა მოძრაობდა, დღეს რა ვიცი, აი შეიძლება შაბათი არის და ყველა ისვენებს და შეიძლება გარეთ არიან გამოსულები და ხსნ ესეთი ამბები. მეგობრებო, ვიდეო ჩვენ სახლთან ახლოს, დღეს სტუმრად მოვა ჩემი მული ბავშვებთან ერთად და თავის ქმართან ერთად, იმიტომ რომ დედამის ჰქონდა დაბადების დღე და მაშინ ვერ მოვიდნენ 24-ში და დღეს უკვე შაბათია და ხო გეუბნებოდით კიდევაც, გიყვებოდით კიდევაც, რომ აი თუ აღნიშნო არის დაბადების დღის ან რამე ისეთი დღესასწაულის, ყოველთვის გადავთხოვმე შაბათისთვის, ასე რომ დღეს ველოდებით სტუმრებს. მერთო, როგორ მათბობს ეს მზე? რა კარგია, ძალიან კარგია. ალექსანდრა დავტოვეთ. ალექსანდრა ივანს ყავდა წაყვანილი დილიდან, ყინულზე სრიალებდნენ ეზოში, უბრალოდ ეზოში არა, თუკან არის ძალიან დიდი სტადიონი, სადაც სპეციალურ წყალს ასხავენ ხოლმე და უბრალოდ იყინება, რომ ესე ბავშვობა ისრიალონ და ივანს ყავდა წაყვანილი ალექსანდრუშკა. ხო, მეტი რა მოგიყვეთ. კარგია, რომ შაბათ კვირა, ყველანი სახლში არიან, ივანი სახლშია. ძალიან მიყვარს, როცა ივანი არის ხოლმე სახლში, ბევრ რამეში მეხმარება, განსაკუთრებით ალექსანდრაში. ერთობიე ხოლმე რაღაცა თამაშობენ და ცოტა დრო მაქვს ხოლმე იმისთვის, რომ ჩვენთვის რამე გავაკეთო, რაღაცა გავაკეთო. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ივანი მეხმარება ბევრ რამეში შაბათ კვირას. ბევრად სად არის ჩვენი ბავშვთა გასართობი ცენტრი? ო, აქ მთელი Это Минск мир, да? Наверное, да. Мне этот райончик нравится. А, нет, это Восток. Это Восток? Да, это где мы сейчас. Круто. А можем взять? Только смотри. Вот это... Нет, это Минск мир все-таки. Да. Все-таки Минск мир. Да, конечно, очень хорошо. Чуен Паушта Кассер Топ Центрс. Да, ერთი სული მაქვს, როდის მოვაგვარებთ ამ ყველაფერს, რა შემდეგ გავიაროთ მაღაზიებშიც, სანამ არ დაკეტილა სავაჭრო ცენტრი. მინდა რომ მოვასწრო ყველაფერი. რა კარგი ალექსანდრა რო ბებიას ყავს. შენიერია.
ჩვენ გავისეირნებთ, წარმოგიდგენა რომ მქონდეთ მეგობრებო, არის აი ესეთი რაღაცა ლაბირინთები სხვადასხვა, ასევე არის აი ესეთი სათამაშო აპარატები და ახლა არ მინდა იქით შესვლა, იმიტომ რომ ხალხი ზის, არის ესეთი დარბაზი, რომელიც გვექნება ჩვენ. მე პირადად ძალიან მომწონს საყვარლობა, ფიქრობ რომ ბავშვებსაც მოეწონებათ და განსაკუთრებით აი იქ საერთოდ დაიკარგებიან ბავშვები. ეხლა წავალთ მე და ივანი, ნახავთ ზოგადად აქ რისი შეკვეთა შეიძლება. საწავი და ივანი გარეთ მელოდება, მე ნახეთ რა შეყვარლობა და დარბაზი ცხოთა შორის ძალიან ლამაზია. ეხლა გავივლით, ნახავთ იქით მხარეს რისი შეკვეთა შეგვიძლია. რომ ეწონა აი ესეთი კაბა ზარაში, ნახეთ როგორი ლამაზია. ფიქრობ რომ თვითონაც ძალიან მოეწონება და ფიქრობ დაბადების დღის საჩუქარი ხომ არ იყოს, თქო? დედაჩემა ფული გამოგზონა, მამაჩემაც, ჩვენც რა თქმა უნდა გვინდა რომ უყიდოთ რამე საჩუქარი და რაღაცა ძალიან მომეწონა აი ესეთი კაბუჭა. თქვენ რა სიტყვით? ძალიან საყვარელია, კიდევ ეს მომეწონა. კიდევ მომეწონა აი ეს. ნახეთ როგორია წვრილი ყვავილებით. აი ესეთი. კიდევ მომეწონა აი ეს ჯინსი და აი ეს ზედა. ძალიან ლამაზია. მოკლედ ზარაში როგორც ყოველთვის მეგობრობა საოცარი არჩევანია, საოცარი. ხა უბრალოდ შეხედეთ, აი ხედეთ, ნახეთ როგორი ორიგინალური არის და გემოვნებით არის ეს ყველაფერი ერთად. ასევე აი ესეთი პერანგი და ესეთი ჯინსები ძალიან ლამაზია. ასევე ესეთი ჯინსის ქურთუკები, ნახეთ რა კარგია. საფულში ზევიდან შემოსაცმელად, მაგრამ ჯერჯერობით აი ამ კაბაზე ვფიქრობ, სიმართლე გითხრათ. კიდევ რა გვაქვს აქ საინტერესო? მე საშინელად არ მიყვარს, ცოტა ბოლშებსაც შეა და ესეთი ჯუბაჩკები. ვაფშე იუბკები არ მიყვარს ბოლშებზე, არ ვიცი რატო. так კიდევ რა არის აქ? ეს ქურთუკი, ესეთი ქურთუკი მახსოვს საქართველოსში ზარაში მოვა, სინჯი ალექსანდრა ჩხაო და კიო და ესეთი არ მინდაო იყო ერთ ამბოში. და კიდევ რა არის საინტერესო და კარგი აქ? გოგოებს ხათ შორის აი ესეც მომეწონა ძალიან, აი ესეთი კაბა. მოკლედ აი ესეთი კაბა, აი ესეთი ძალიან ლამაზია. და კიდევ მომეწონა აი სად არის? აი ეს. აი ეს მომეწონა ძალიან. მოკლედ ყველაფერი კარგია, როგორც გეუბნებოდით. ყველაფერი ძალიან კარგია ზარაში. მახსოვს შარშან დაბადების დღეზე აქ უყიდა ალექსანდრას ბოტასები და აქ უყიდა კაბა. მაშინა ძალიან კარგი იყო. აუ ესეთი საწმარებით ძალიან კარგია. ура კარგია. სედები ფასი 20 რუბლი, არც თუ ისე ძვირია სხვათა შორის. ძალიან კარგი ეს მაისურიც, რა საყვარლობა. ალექსანდრიშკას მაისურები დედა უყიდა და კიდევ მინდა რომ უყიდო მეტაბუნდებს ასეულ შაბათს მოვალ 7-დან და მინდა რომ ნახო ავარჩიო კაბაც ალექსანდრასთვის. უკვე აქედან დაგებ შვიდობებით, გპირდებით რომ ყოველ დღე დავდე ვიდეოებს და გეცოდინებათ ჩვენთანაც რა ხდება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ძალიან ვიმედოვნებ რომ ყველაფერი კარგად იქნება, იქნება მშვიდობა და ძალიან მალე დასრულდება აი ეს ჯოჯოხეთი, რაც ეხლა ხდება. თითქოს ერთი ჯოჯოხეთის დასასრულში ვიყავით ხო? თითქოს აი პანდემია რაღაცა სრულდება, გვიხაროდა და ეხლა მეორე ჯოჯოხეთი დაიწყო. ასე რომ დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. პაკა, მშვიდობა გქონდეთ ყველგან.